dedim adlığa çevim batanı. Uğur mesim adlığa. Գոմարջոս, Էրցախը ցերեցոս, տաշի մատոնեմ, տաշի։ Ես վիղավի ռոցա Վարլամ Արավից է չվենի կալակիս թավատ այրջի։ Thank you.
ქალაქს სამოთხედ გადავაქცევთ. თქვენის დახმარებით ჩემო ბატონებო. თქვენის დახმარებით. დავით ბარათელი. დანინა. სადგურზე მორები მოსულა და ზეთ პატიმრების გვარი და მისამართი აწერია. Thank you.
მშობლის დაძართან არ მიმიყვანს? ეს ვარლამის ქუჩა. ეს გზა დაძართან არ მიგიყვანს. არა? მაშ რა საჭიროა იგი? ის მაქნის ია გზა თუ კი დაძართან არ მიმიყვანს?